UFC-ის სუპერ მსუბუქი წონის ქართველი ჩემპიონი საქართველოშია მერაბ დვალიშვილს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გულშემატკივრები ოჯახის წევრები და მედიის წარმომადგენლები დახვდნენ. მან სამშობლოში ჩემპიონის კამარი ჩამოიტანა, რომელსაც ქომაგებს ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე წარუდგენს. ლევან გუდუშაური ჩაგვერთვება ახლა თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან პირდაპირ ეთერში. ლევან, მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით, UFC-ის მორიგი ქართველი ჩემპიონი უკვე რიგით მეორე არის საქართველოში. მერაბ დვალიშვილი რამდენიმე წუთის წინ ჩამოფრინდა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და თან ჩამოიტანა UFC-ის მსოფლიო ჩემპიონისთვის განკუთვნილი კამარი. მოგეხსენებათ, რომ სექტემბერში სულ რაღაც ორი კვირის წინ მერაბ დვალიშვილმა შონ ომალისთან ფინალურ შეხვედრაში შესანიშნავ სტილში მოიპოვა მსოფლიო ჩემპიონის ტიტული. ამ გზამდე მან ძალიან ბევრი შრომა გაიარა. გვახსოვს ჩვენ მისი კარიერის საწყისი ეტაპი, როდესაც მას ფიზიკური შრომაც უწევდა ამერიკის შეერთებულ შტატებში იმისთვის, რათა მოეხერხებინა შემდეგ ვარჯიში, დარბაზში სიარული, მაგრამ საბოლოოდ ყველაფერი ისე დასრულდა, როგორც კეთილ ზღაპარში. საქართველოს ყავს მეორე მსოფლიო ჩემპიონი პიონი ილია თოფურიას შემდეგ მერაბ დვალიშვილმაც მოახერხა საოცნებო კამრის მოპოვება. რა თქმა უნდა, მას ძალიან ხალხრავალი დახვედრა ჰქონდა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. უამრავი გულშემატკივარი დახვდა თავის საყვარელ სპორტსმენს, გადაიღო მასთან სამახსოვრო ფოტოები, თუმცა ყველაფერი ამით არ დასრულდებოდა რა თქმა უნდა და გადაინაცვლა შემდეგ მერაბმა უკვე ავტობუსით ფილარმონიასთან, სადაც მას კიდევ ველოდება ძალიან ბევრი გულშემატკივარი. ჩვენ მოვახერხეთ და გავესაუბრეთ მერაბს რამდენიმე წუთით, შეგვიძლია მოვისმინოთ მისი ინტერვიუ პირდაპირ ეთერში. ამერიკაში ვიყავი, ეს ორი კვირა ევროპაში ვიყავი, ქართველებსაც შევხვდი, მაგრამ სამშობლოში სიცხვარი ჩამოსვლა გამარჯვებულზე და ეს იყო ჩემი ოცნება მთელი ცხოვრების და რავი, ბადობა ღმერთს, გამარჯვებული ბრუნდები სამშობლოში და ვკვირდებით, რომ ბევრჯერ გავახარებ ჩემს სამშობლოში. დანავით მოსე გამიკეთე კამარი, ვიგზენი ამ კამრის ფასი, წონა, მნიშვნელობა და ის მოკლედ ის დაფასება და ერთი ორი წამი ჩემი ემოცია ვერ გავაკონტროლე რა, მაგრამ ეხა ჩაოლებრივად, ეხა პირიქით უფრო მეტი მოტივაცია მაქვს, რომ ეს კამარი დიდხანს შევინარჩუნო და წინ ახალი გამოწვევებია და რავი, მოკლედ ეხა ჩემპიონი ვარ და მინდა რომ ბევრი კარგი საქმე გავაკეთო, როგორც მომავალი თაობისთვის, ისე MMA-ის პოპულარიზაციისთვის საქართველოში. მაშასე მერაბ დვალიშვილი, ქართველი მსოფლიო ჩემპიონი, შერეულ საბრძოლო ხელოვნებებში უკვე თბილისშია. მან უამრავი ლეგენდარული სპორტსმენი დაამარცხა ჩემპიონობისკენ მიმავალ გზაზე. უკვე ვთქვი, რომ შონ ომალი იყო უკანასკნელი და მან აართვა შონ ომალის კამარი. მანამდე იყო ჰენრი სეხუდო, შესანიშნავი მოჭიდავე ოლიმპიური ჩემპიონი, მანამდე ამ სპორტის ლეგენდა, UFC-ის ერთ-ერთი საუკეთესო წარმომადგენელი ჟოზე ალდო, ასე რომ ნამდვილად ღირსეული ჩემპიონი ამერაბი და იმსახურებს იმ დახვედრას, რომელსაც უწყობს მას ქართველი გულშემატკივარი. ხედავთ ალბათ კადრებში, როგორ ემზადება მასთან შესახვედრად ქართველი გულშემატკივარი უკვე ფილარმონიასთან. ძალიან დიდი მზადება იყო იქ დილიდან. გახსოვთ ალბათ ის კადრები, როდესაც მერაბ დვალიშვილი ფინალურ შეხვედრას ატარებდა დილის 7 საათზე. ძალიან ბევრი გულშემატკივარი სწორედ ფილარმონიის წინ დამონტაჟებულ დიდ ეკრანზე ადევნებდა მის ორთაბრძოლას თვალს და მასთან ერთად აღნიშნა შემდეგ მსოფლიო ჩემპიონის ტიტულის. ასე რომ დაველოდოთ, როგორ განვითარდება მოვლენები, გარკვეული პერიოდი საქართველოში იქნება მერაბ დვალიშვილი. შესაბამისად, ვისაც მასთან შეხვედრის სურვილი აქვს და ასეთი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი იქნება ქართველი სპორტის გულშემატკივარი, ურჩევ, რომ მივიდეს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზთან და შეხვდეს თავის საყვარელ სპორტსმენს. მადლობა თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან პირდაპირ ეთერში ლევან გუდუშაური საუბრობდა.